ეხამიდა წარმოგიდგინოთ არაჩეულებრივი მსახიობი თეატრისა და კინოსი უგზარ ჩიქოვანი, რომელიც ორიოდე სიტყვით მომმართავთ. ბატონო უგზარ, თხოვთ. Сава вам чудовища, боге сам лобит сухолаз. Чем твой залиян диди патевия, абсахамус аяк ткентан колтна. Та залиян вихарияру момеца сашуалеба орио де ситвит мог мартот. Ме бев сарви лапараке, аршегац кентавс. Даме тукве гуях ловдеба колона, гуях ловдеба жгупи, им халхиса. Რომელთაც თავისთავზე აიღეს პასუხისმგებლობა, რომ თქვენი იმედები, თქვენი ოცნებები, რაზეც თქვენ ფიქრობთ და ოცნებობთ, რეალობად აქციონ. მე ძალიან მოკლე ექსკურს ჩავატარ, ძალიან მოკლედ გეტყვით ჩემს საქმეს, რომ მიხვდეთ, რატო ვამბობ ამას. 2000 წლის წინ ჩემო ზვირფასო რუსთაველებო, ახალგაზრდა, ექიმმა კაცმა შექმნა ტელევიზია, რომელიც პირველივე წლებში გახდა ფლაგმანი ქართული მედია სივრცის, ტელესივრცისა. და დღემდე ეს თამაშა მას უჭირავს იმ სიმაღლეზე, რომ ბევრი სტიმულს მიახლოვებას, მაგრამ არ გამოსდით სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, ალბათ სამწუხაროდ. ამით რისი თქმა მინდა, რომ სწავლა ბევრი რამი შეიძლება, მაგრამ იბადებიან ხელოვანები, დიდი ხელოვანები, იბადებიან დიდი სპორტსმენები, იბადებიან დიდი მეცნიერები. ამავე დროს იბადებიან დიდი მენეჯერები, საქმის კეთებელი ხალხი. ეს რაც გითხარით, მე ეს გაგონილი არა მაქვს. 20 წელია მე ამ კაცს უყურებ დღიდან მისი გაცნობისა და მთელი ის ტელევიზიის გარდა მას სხვა საქმეც აქვს, დიდი საქმე გაკეთებული, იმას მე არ ვეხები, ის მე არ ვიცი, რაც ვიცი იმას გეუბნები. დიდი ამბატარიანად ყველა მადლიერი და ყველა კმაყოფილი იყო. მე ახლა ერთი რამის თქმა მინდა. აი უკან წერია, ჩვენი რუსთავი დიდი ცვლილებების დროა, მართლაც დიდი ცვლილებების დროა, ჩემო ზვირფასო რუსთაველებო, და ნუ რამე ნუიფიქრებს, რომ მისი ის ერთი ხმა არაფერს არ ნიშნავს. ყველა თითოეული თქვენთაგანის ხმა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ ხვალ ყველანი ერთად უნდა დაირაზგოთ და მიხვიდეთ საარჩევნო უბანში და ხმა მისცეთ ვის? ეროსი გიზმარიშვილს.